მეური ჩვენგანი არაერთხელ დაფიქრებულა იმაზე, თუ რა ძალას შეუძლია დედამიწაზე შეაჩეროს და ამოძირკოს სარეველასავით მოდებული ეს ფსევდოლიბერალური იდეოლოგია და LGBT პროპაგანდა. სად შეიძლება აღმოჩნდეს ის ფსკერი, რომლის იქეთაც ვარდნა შეუძლებელი იქნება? ჯერჯერობით ეს კითხვები ერთი შეხედვით რიტორიკულ აჯღერს. Თუ გავითვალისწინებთ იმ ასეულობით მილიარდ დოლარს, რომლითაც ტრანსნაციონალური კორპორაციები და მათი მფარველი ოლიგარქიული ოჯახები მსოფლიო LGBT ორგანიზაციებს აფინანსებენ, ძალიან რთულია იმ საღი აზრის მოძებნა, რომელსაც რამდენიმე ათეული წელია საღათა ზილით ზინავს სადღაც დასავლეთში. ისინი, ვისაც მსოფლიოში მიმდინარე პროცესებზე გავლენის მოხდენა შეუძლიათ, გარყვნილების პროპაგანდის მედროშეები თავად არიან. მათი მთავრობები გადაჭედილია გეებით, ლესბოსელებით და ტრანსგენდერებით. მათი პარლამენტები და სენატები ყოველდღე იღებენ ჯანმრთელი ადამიანების შემზღუდავ და LGBT ადამიანების უფლებების გასაფართოებელ კანონებს. გაუკუმართებული ტრანს საზოგადოების ჩამოყალიბების მცდელობა უკვე ისეთ მასშტაბებს აღწევს, რომ ამ ძალმომრეობის შემაკავებელი საშუალება ერთი შეხედვით არსად ჩანს. მაგრამ არცთლად ასეთ წყალწაღებულ მდგომარეობაში უნდა იყოს ჩვენი კაცობრიობა. ყველა საწამლავს თავისი ანტიდოტი აქვს და ამ ყველაზე გავრცელებულ შხამსაც აღმოაჩნდება ის, რაც მას გაანადგურებს. სხვათა შორის ამის პირველი ნიშნები უკვე გამოჩნდა. გარყვნილი ცხოვრების წესმა ამ წესით ცხოვრები ადამიანები და მათი ტოლერანტი მხარდამჭერები უკვე არაერთ ჩიხში შეიყვანა. მაგალითად, ერთმნიშვნელოვანი ჩიხია ტრანსები ქალთა სპორტში. აღარ იციან რაკნა სპორტულმა ფედერაციებმა. მიუშვან კაცები ქალების სპორტში, რაც სპორტიდან ქალებს განდევნის, თუ არ მიუშვან და LGBT ღირებულებები ამ კონკრეტული მიმართულებით გააუქმონ. რითაც პრაქტიკულად უნდა აღიარონ, რომ ფსევდო ლიბერალურმა იდეოლოგიამ არ გაამართლა, გაიჭედა და საჭირო გახდა მისი შეკვეცა. ასევე ჩიხშია მთელი დასავლეთის მართვსაჯულების სისტემა, რომელმაც აღარ იცის, რომელ ციხეში გაუშვას ტრანსი პატიმრები, ქალების თუ კაცების. ქალებთან გაუშვებ, პატიმარი ქალები ხდებიან ძალადობის მსხვერპლი. კაცებთან გაუშვებ და ტრანსები ხდებიან ძალადობის მსხვერპლი. დარწმუნებული ვარ, ამერიკის იუსტიციის სამინისტროში შესანიშნავად ხვდებიან რა უბედურებაელით უახლოეს მომავალში, როცა ტრანსები 10ჯერ მეტი იქნებიან ვიდრე დღეს. ამ სერიოზულ ჩიხურ ვითარებებს ემატება თავად LGBT თემში არსებული უკმაყოფილება LGBT თემის პოლიტიკით. სულ უფრო და უფრო მეტი გეი, ლესბოსელი და ბისექსუალი გამოთქვამს პროტესტს იმის გამო, რომ LGBT საზოგადოება დღითი დღე არატოლერანტული ხდება. და რაც თავარია, არატოლერანტული ჯანმრთელი ადამიანების მიმართ კი არა, თავად LGBT თემის წევრების მიმართაც. საკმარისია რომელიმე გეიმ ან ლესბოსელმა გამოთქვას განსხვავებული აზრი. მაგალითად, რომ მცირეწლოვანი ბავშვების გეი პრაიდზე ყოფნა არაა სწორი. ის მაშინვე გამოცხადდება ჰომოფობად. ანუ LGBT იდეოლოგიის მიხედვით განსხვავებული აზრი უკვე ჰომოფობიაა. ასეთი მიდგომები თემის ბევრ წარმომადგენელს უკვე აღარ მოსწონს და თავის უკმაყოფილებას ღიადაც აფიქსირებს. ბევრს მიუღებლად მიაჩნია მცირეწლოვანი ბავშვებისათვის სქესის შეცვლის ნებართვის მიცემა მშობლებთან შეთანხმების და ფსიქოლოგების დასკვნის გარეშე. როგორც კი ვინმე ამაზე ხმას ამოიღებს, არადა ასეთები უკვე საკმაოდ ბევრნი არიან, მაშინვე ტრანსფობების იარლიხს მიაგერებენ. საერთოდ ტრანსგენდერთა მიმართ LGBT თემში უკვე სერიოზული უკმაყოფილებაა დაგროვილი. რბილად რომ ვთქვათ, მათ ვერ იტანენ. ტრანსების გაპიარებამ და მათთვის უკიდეგანო უფლებების მინიჭებამ უკვე სერიოზულად გააბრაზა LGBT თემის ჰომოსექსუალი ნაწილი. ადრე ყველაფერი გეების უფლებების გარშემოტრიალებდა, სპორტიც, კინოც, ბავშვების თემაც და საერთოდ მთელი LGBT იდეოლოგიაც, მაგრამ გამოჩნდნენ თუ არა ტრანსები, გეები აღარავის ახსოვს. ლესბოსელებს საერთოდ ნამდვილი ომი აქვთ გაჩაღებული ტრანსებთან. ლესბოსელებს ხომ ქალები გიზიდავ თუ ამბობენ ტრანსები? ხო და ჩვენც ქალები ვართ და სექსზე უარი არ უნდა გვითხრათო. ლესბოსელები კი პასუხებენ: ფალოსიანი არც კაცი გვინდა და არც ქალიო. რისთვისაც ტრანსგენდერებისაგან ტრანსფობებისა და ჰომოფობების იარლიყები დაიმსახურეს. ეს ეპითეტები LGBT საზოგადოებაში დედის გინებაზე უარესია. ხო და დადიან ახლა ლესბოსელები საპროტესტო პლაკატებით აქციებზე და თავიანთი პატიოსანი ლესბოსური სახელის დაცვას ცდილობენ. ეს ბისექსუალები არიან და საერთოდ ვერავის იტანენ, რადგან მათ ვერ იტანს ვერავინ. LGBT საზოგადოებაში აფირისტებს და არამყარ პარტნიორებს ეძახიან. და კიდევ ერთი შეიძლება ითქვას, ყველაზე მეტად უკმაყოფილო და აღშფოთებული LGBT ადამიანები არიან დეტრანსები. ანუ სქესი რომ გადაიკეთეს,
და მერე მიხვდნენ რამხელა სისულელე ჩაიდინეს. უკან გადმოკეთება ცდილობენ, მაგრამ მათ დასამწუხაროდ უმრავლესობა შემთხვევაში ეს შეუძლებელია. დასახიჩრებულ სხეულს აღარაფერი შველის. შედეგად მიიღეს თვითმკვლელობის კატასტროფული მატება ტრანსგენდერებს შორის. Data Gvasalia gaetsno LGBT temis shida dapirispirebebs, anu ratom chamen ertmanets geebi, lesbebi, biseksebi da transebi. Jer ldagu, lesboseli da gei, shemdeg BTK, biseksuali transgenderi, queeri da esets ar gaxta sakmarisi. Da akhali gamogonili genderebi rom vegar datvales, ubralod plusi miatseres. Irtsmunebian rom 300-amde genderi arsebobs. Троис властан ერთად ეს ფერადი პროპაგანდა უფრო და უფრო ამაზრზენი გახდა. უფლებებისთვის 70-იან წლებში დაწყებული ბრძოლა კი ფსევდოლიბერალურ ფაშიზმად და გარყვნილების პროპაგანდად იქცა, რომელიც ცდილობს ტრადიციული შეხედულებების უმრავლესობაზე დომინაცია მოიპოვოს და ცხოვრების ახალი ნორმები დაამკვიდროს. ვინც ამ ნორმებს აღიარებს, ის შეირაცხება პროგრესულ ადამიანად. ვინც ამ ნორმებს უგულებელ ყოფს და აკრიტიკებს, მისი ადგილი სოციუმშიც კი არ არის, რადგან ის ჰომოფობად, ბიფობად, ტრანსოფობად და ასე შემდეგ შეირაცხება. ყოველ შემთხვევაში, ბევრ დასავლურ ქვეყანაში ასეა და ის მთელ მსოფლიოში ცდილობს მოძლიერებას. მაგრამ იმდენად სიგიჟედ იქცა ყოველივე ეს, რომ თავად LGBT თემის წევრებიც კი ღია დაპროტესტებენ და უპირისპირდებიან მას. Pride month is almost over. Pride თვე დასრულებულია. მადლობა ღმერთს, თორემ უკვე ტელევიზორის ეკრანის მიმართაც მიჩნდებოდა აგრესია. ჩემი მსგავსი დამოკიდებულება შესაძლოა ბევრისთვის გასაკვირი აღმოჩნდეს, რადგანაც თავადაც LGBT თემის წევრი ვარ. ლესბოსელი ვარ და ქალები მომწონს. ამ ყველაფრის დასაფიქსირებლად არ მჭირდება ცრემლიანი ვიდეო LGBT დროშის ფონზე. LGBT თემის წარმომადგენლებს მცირედ განსხვავებულ აზრზეც კი ხმაურიანი და უხეში უკუ რეაქცია აქვთ. LGBT თემა შეძლო და საკუთარი სტიგმები რაღაც აქცია. ისინი არერიდებიან ტრანსფობისა და ჰომოფობის იარლიყი მიაკრან ყოველ მოწინააღმდეგეს. ეს ყველაფერი სასაცილოა, რადგანაც სწორედ ჩვენ ვიყავით ადამიანთა ჯგუფი, რომელიც ტოლერანტულობას ითხოვდა. ამჟამად კი LGBT ჯგუფი გახდა ყველაზე არატოლერანტული. როლები შეიცვალა და ეს ყველაფერი ნამდვილად დამაზიანებელია. შეუძლებელია არ დაეთანხმო. ფაქტია, რომ ეს გენდერო სიგიჟე იქამდე მივიდა, რომ თავად LGBT თემის წარმომადგენლებს აზიანებს, რადგან ამ ფერადი დროშებით მორბენალი LGBT პროპაგანდისტების აგრესია დანარჩენ საზოგადოებაზე უკვალოდ არქრება. აგრესია აგრესია შობს, რითაც პირველ რიგში ამ გოგონას მსგავსი ადამიანები ზიანდებიან, რომლებიც სულაც არ პროპაგანდირებენ საკუთარ სექსუალურ ორიენტაციას. And I sure as hell don't need a stranger. მე არ მჭირდება უცხო ადამიანის მხრიდან გამოსარჩლება. მე ვარ ისეთი, როგორიც ვარ და ეს სხვას მოსწონს თუ არა, ჩემთვის უმნიშვნელოა. მე არ ვამაყობ იმით, რომ ვარ გეი. ფიქრობ სიგიჟეა იამაყო სექსუალური ორიენტაციით. LGBT თემში კი სექსუალური იდენტობა დიდ მიღწევად მიაჩნიათ. კიდევ ერთი ამაზრზენი რამ, რასაც თავად LGBT თემის წარმომადგენლების ნაწილი ღია დაპროტესტებს, ტრანსგენდერიზაციის ბავშვებში პოპულარიზებაა. WPASS-ის ფაილებმა ხომ ცხადყო, რომ შესაბამისი სამედიცინო დაწესებულებები თავს ახვევდნენ არასრულ წლონებს გარდაქმნის აუცილებლობას, იმ მიზეზით, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა სუიციდამდეც კი მისულიყვნენ. კანონები კი უზრუნველყოფენ, რომ მაგალითად 10, 11, 12 წლის ბავშვი თუ უბრალოდ იტყვის, რომ თანახმა ასქეს ის შეცვლაზე, მათ ჰორმონოთერაპიის კურსში უსასყიდლოდ რთავენ. პარალელურად, ამას ხომ ხელს უწყობს თავად LGBT მოძრაობების აქტივობები სოციალურ ქსელებში და წარმოჩენა, რომ სქესის ცვლილება გმირობაა. 8 წლის ასაკში საერთოდ არ ვფიქრობდი იმაზე, თუ რამდენად ფემინური ან მასკულინური იყო ჩემი გადაცებები. არ შეიძლება, რომ 8 წლის ასაკში ბავშვი ამ ყველაფერზე ფიქრობდეს და თუ ფიქრობს, მას ან სამედიცინო კუთხით აქვს პრობლემები, ან სოციალურმა მედიამ მოუწამლა გონება. მადლობა ღმერთს, რომ TikTok-ი არ მქონია, როდესაც ვიზრდებოდი. ნამდვილად წუხარ იმ პატარებზე, რომლებიც სოციალურ მედიაში ამდენ ყურადღების ცენტრში ყოფნის მსურველ დეგრადირებულ ადამიანს აწყდებიან. სქესის შეცვლის მთელი არსი ის არის, რომ ქალად გადაიქცე და ამის შესახებ კითხვები აღარ იყოს, ხოლო ადამიანებს, რომლებიც საკუთარი სქესობრივი გარდასახვის შესახებ სოციალურ მედიაში პოსტავენ, ალბათ სხვებისგან სურთ ვალიდაცია და ამას ამიტომ აკეთებენ და არა იმიტომ, რომ ნამდვილად სურთ გვერდში დგომა და განიცდიან გენდერულ დისფორიასთან დაკავშირებულ სერიოზულ პრობლემებს. ეს ლესბოსელი ქალი ერთადერთი არაა, ვინც ფერად ფსევდოლიბერალურ იდეოლოგიას და პროპაგანდას აპროტესტებს და უპირისპირდება. აი ეს ღიად გეი იუთუბერია, რომელიც ამბობს,
რომ სრული სიგიჟეა, როდესაც ბავშვები LGBT პრაიდებზე ჩნდებიან, რომლებიც დრაგ პერფორმანსებში იღებენ მონაწილეობას და სქესს იცვლიან, როდესაც ტრანსატლეტები დომინირებენ ქალთა სპორტში. აგრეთვე სიგიჟეა გამოგონილი მიმართვის ფორმების უსასრულო სია. არ მომწონს იდეა, რომ როდესაც ნებისმიერი ადამიანი რაიმე ფორმით არ ეთანხმება ან ეწინააღმდეგება გარკვეულ საკითხებს გეებთან მიმართებაში, ის ავტომატურად ჰომოფობი ხდება. ადამიანებს უნდა შეეძლოთ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება მათთვის ტრანსფობიის, ჰომოფობიის თუ სხვა იერლიყების მიწებების შიშის გარეშე. ძალიან დიდი სხვაობა არსებობს, როდესაც ადამიანი რაღაცაში არ გეთანხმება და როდესაც ადამიანი ჰომოფობია. თქვენ შეგიძლიათ მთელი დღის განმავლობაში გვაკრიტიკოთ და არ გვეთანხმებოდეთ, თუმცა თუ კი ამას პატივისცემის ფარგლებში აკეთებთ და ფიზიკურ საფრთხეს არ გვიქნით, ჩემთვის არ ხართ ჰომოფობები. ჩვენ დავიწყეთ ქორწინების უფლებით და მივედით ბავშვებში სქესის შეცვლამდე. ნამდვილად ვერ ვხვდები თუ რა მოხდა, ეს ყველაფერი რთული გასაგებია ჩემთვის. ის ასევე საუბრობს ტრანსგენდერიზმის დომინაციაზე და სიგიჟემდე მისულ გენდერულ გამოვლინებებზე. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ტრანსი კაცი კაცია, თანაც ამას სრულად არ ვამბობთ, რადგან მას მაინც ტრანს კაცს ვუწოდებთ, მაშინ მე ვინ გამოდივარ? დღეს იმისთვის, რომ ტრანსი გერქვა, საერთოდ აღარ არის საჭირო, რომ ოპერაცია გაიგეთო. თქვენ უბრალოდ უნდა თქვათ, რომ ტრანსი ხართ. როგორი გრძნობს თავს ლესბოსელი ქალი, რომელიც ბიოლოგიურად მდედორბითია, თუ მას ტრანს ქალთან მოუწევს პაიმანზე წასვლა? ლესბოსელ ქალებს არ სურთ მამრობითი სქესის გენიტალია. ეს მე მაგიჟებს. როგორ შეიძლება ტრანსფობი მეწოდოს, თუ მე პირადად ტრანს მამაკაცთან არ მსურს ურთიერთობა? შემდეგი თემა ესაა პრაიდები, რომელიც უფლებებისა და თანასწორობის მოთხოვნიდან ბავშვებში გარყვნილების პროპაგანდა იქცა. Pride everybody. Happy Pride. Who here knows what gay pride means? It means where like all the gay people, transgender, lesbian, bisexual people gather up and celebrate. That's absolutely right. It's a celebration of sexual diversity. I mean, everybody should aspire to grow up and be a gay icon. See you at Pride, everybody! ჩვენ აღნიშნულ ღონისძიებებზე ვხედავთ ბავშვების სექსუალიზაციას. ვფიქრობ, ეს ყველაფერი მეტისმეტია. რატომ არ შეიძლება აღნიშნოთ გეითვე სექსუალიზაციის გარეშე? აქ ნახევრად შიშველ ადამიანებს უხვად წაწყდებით. ვფიქრობ, არ არის კარგი იდეა პრაიდზე ბავშვებთან ერთად მოსვლა. არ ვფიქრობ, რომ მთელი თვე გვჭირდება მის აღსანიშნავად, თუ ვისთან გვაქვს სექსი. ვინ დაუშვა ეს ყველაფერი? არ ვფიქრობ, რომ ნორმალურია, როდესაც 6 წლის ბავშვი პრაიდს ესწრება და იქ ამდენ შიშველ ადამიანს ხედავს. რას აღნიშნავთ? რას ნიშნავს ეს ყველაფერი? კიდევ ერთი საკითხი, რასაც ასევე LGBT თემის წარმომადგენელი იუთუბერი ეხმიანება, ბავშვთა სქესობრივი გარდასახვაა. These children have no idea what's going on. ამ ბავშვებს წარმოდგენა არ აქვთ თუ რა ხდება. ბავშვებს ეკრძალებათ დალება, მოწევა ავტომობილის მართვა, არჩევნებზე ხმის მიცემა. მათ არ შეუძლიათ გაიკეთონ ტატუს, რადგან ის სამუდამოდ რჩება სხეულზე. თუმცა უეცრად ჩვეულ მოვლენად ვაქციეთ ბავშვებს, მიიცეთ ცხოვრებისეული გადაწყვეტილების მიღების უფლება საკუთარ სხეულთან დაკავშირებით, მხოლოდ იმაზე დაყრდნობით, თუ როგორ გრძნობენ თავს შინაგანად. გონი დაგვაუწყდა, რომ ისინი ბავშვები არიან. რატომ არის ნორმალური ბავშვებისთვის მომწიფების ბლოკატორების მოცემა ან მათთვის მკერდის მოშორება? ჩემი სახელია ქლოი. მე 18 წლის დეტრანსი ვარ კალიფორნიიდან. სოციალური გარდასახვა და საკუთარი თავის ტრანსგენდერად აღქმა 12 წლის ასაკში დავიწყე. 13 წლის ასაკში უკვე დავიწყე სამედიცინო პროცედურები, მომწიფების ბლოკატორების და ტესტოსტერონის გამოყენება. 15 წლის ასაკში მკერდი მოვიშორე, ხოლო 16 წლის ასაკში გარდასახვა შევწყვიტე, რადგან აღნიშნული ნაბიჯი ვინანე და გავაანალიზე, რომ ეს ყველაფერი ჩემს მენტალურ და ფიზიკურ ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახებოდა. თელ სამ სიგიჟეს, სწორედ პოლიტიკაში შესული ფერადი პროპაგანდა უწყობს ხელს. თავრობები, რომლებიც სიამაყით აფრიალებენ ცისარტყელის დროშებს და პროLGBT კანონებს ზედიზედ იღებენ. ფაქტები მიანიშნებს, რომ ისინი ამ პროპაგანდით დაინტერესებულნი არიან, რადგან შედარებისთვის, თუ LGBT თემს მათი სრული მხარდაჭერა აქვთ, აი ასეთ ხალხს ისინი დემონსტრაციულად აიგნორებენ. ჩვენ სექსუალურ ორიენტაციაში ცვლილებები მოხდა. ზოგიერთის შემთხვევაში ამას დიდი ეფექტი ჰქონდა. ზოგიერთის შემთხვევაში შედარებით ნაკლები. ზოგიერთი ჩვენგანი მსგავსი სქესის მიმართ სექსუალურ ტოლვას აღარ განიცდის. მიუხედავად ამ ფაქტებისა, სადაც არ უნდა წავიდეთ, ყველგან გვესმის, რომ ეს შეუძლებელია. ბოლო რამდენიმე წელია, რაც მამაკაცის დანახვისას სექსუალური მიდრეკილება აღარ მიჩნდება. მიუხედავად ამისა, თეთრი სახლის ნორმა 35-70-ის მიხედვით, თერაპია, რომელიც კენ უილიამს და არაერთ სხვა ყოფილ ჰომოსექსუალს დაეხმარა, არ მუშაობს. დოკუმენტის მიხედვით, არ არსებობს მტკიცებულება იმისა, რომ სექსუალური ორიენტაციის გამოსწორების თერაპია ეფექტურია და რომ ინდივიდის სექსუალური იდენტობა შეიძლება აღნიშნული თერაპიით შეიცვალოს. უილიამსი შიშობს,
რომ მსგავსი ნორმა კონსულტაციების გამართვის შესაძლებლობასაც კი ზღუდავს. მიუხედავად იმისა, რომ მისი მტკიცებით აღნიშნულმა თერაპიამ მისი სიცოცხლე გადაარჩინა. 17 წლის ასაკში სუიციდური მიდრეკილებები მქონდა. ქრისტიან მრჩეველთან დაიწყეს სიარული, მას 5 წლის განმავლობაში ყოველ კვირეულად ხვდებოდი. ამან ჩემი ცხოვრება შეცვალა და სუიციდის ფიქრები გაქრა. Tetri sakhlis norma 35-70 მსგავს თერაპიას ტოქსიკურს უწოდებს და აცხადებს, რომ პიროვნების მენტალური და ფიზიკური ჯანმრთელობისთვის ის ძალზედ სახიფათოა. მსგავსი ნორმები არამხოლოდ კრძალავს თერაპიას, არამედ გვიბიძგებს, რომ დახმარების მისაღებად იატაკ ქვეშეთში გადავინაცვლოთ. შეუძლებელი გახდება იმ ადამიანების დახმარება, რომლებიც დეპრესიას ებრძვიან, აქვთ სუიციდური მიდრეკილებები, რომლებიც სექსუალური ძალადობის მსხვერპლნი გამხდარან და ეძებენ ამ ყველაფრიდან გამოსავალს. ამ ადამიანების განცხადებით, იმ ფონზე, როდესაც გეი და ტრანსი თემის ადამიანების დასაცავად უამრავ კანონს ცვლიან და იღებენ, სხვა უმცირესობების წარმომადგენელი ადამიანები, რომლებიც ამ მეინსტრიმულ შეხედულებებს არიზიარებს, აღნიშნული კანონებით ზიანდებიან. ასე რომ, უკვე თავად LGBT თემის წარმომადგენლებიც კი აღიარებენ იმ უარყოფით ეფექტებს, რაც აბსურდამდე მისულმა ფსევდოლიბერალურმა ფერადმა პროპაგანდამ წარმოშვა საზოგადოებებში, რომლებშიც ეს რეალურად გენდერული სიგიჟეთ კი არა, დომინანტურ იდეოლოგიად ჩამოყალიბდა. როცა ადამიანის ცხოვრების წესი ყველა ნორმიდან ამოვარნილია, ბუნების ყველანაირ კანონს ეწინააღმდეგება და გადაშენებისთვისაა განწირული, შეუძლებელია ეს ყველაფერი ადრე თუ გვიან არ შევიდეს ისეთ ჩიხში, რომლიდანაც გამოსავალი აღარ არსებობს. შეუძლებელია უფსკულში გადაშვებულმა კაცობრიობის ამ ნაწილმა ბოლოს და ბოლოს არ მიაღწიოს იმ ფსკერს, რომელსაც უბრალოდ ვეღარ გახვრეტს და დასრულდება. კვირაში 4-ჯერ ყოველ საღამოს 10:15 წუთზე ყურადღებით დააკვირდით ლიბერალიზმის ანატომიას. LGBT საზოგადოების შიგნით მიმდინარე დაპირისპირებების ლოგიკა მიანიშნებს იმაზე, რომ ეს გარყვნილი ცხოვრების წესი თავად გაანადგურებს საკუთარ თავს. ჯერჯერობით ორობორისის გველივით საკუთარ კუთს ჭამს, თუმცა ეს ჯერჯერობით ბოლოს მთლიანად შეჭამს. დროებით.